Zmazdaro arogora khar diyak diyak shen uqureb Euro Truck Simulator ors. Ese gi avighes Mercedes-i, ma interesebs rogor gatsuningdeba, anu tavidan bolomde unda gavatsuningo, tan gachveneb chem account-sats. Ratkma unda zmo ra unda kna uejveli. Unda mischo likes, ar da gaviqves kommentari da tu shen tu akhali khar misxe subscribes. Moukhiet. ესე იგი, ძალიან კარგი სათამაშო არის Euro Truck Simulator-ი, მაგრამ ისწორდება. ეხლა მე შენ გაჩვენებ ჩემ აკაუნტს. 1,971,000 მაქვს აკაუნტზე. ესე იგი, მძღოლებს რაც შეეხება, ანუ ვისაც გინდათ, რომ აი მაგალითად დაიწყოთ და აი ფული შოო და როგორ გააკეთო და რანაირად, ყველაფერს გეტყვიცმაო, ანუ ვინც არიცით რა. ესე იგი, ესენი არიან ჩემი მძღოლები. ფარეხი მაქვს, ორი ფარეხი, აი წასულები არიან სამუშაოდ და რა თქმა უნდა ჩემთვის მოაქვთ მაყუთი რა. ასევე მეც დავდივარ ხოლმე რეისებში, საკმაოდ კარგი არის, ძალიან გასართობი არის. რა მე ყოველ შემთხვევაში ძალიან მომწონს. Ну, თუ საკმარის ლაიქებს მოაგროვებს, გავაგრძელებ ამ კონტენცტსაც და პლუს გავაგრძელებ არა, მინდა გადავიღო American Truck Simulator. ძალიან მაინტერესებს როგორი თამაშია, პროსტა აზი არა ვარ, რა ხდება მაგ თამაში რა. Ну, რა თქმა უნდა, შენ ლაიქსა და შენ კომენტარზეა ყველაფერი დამოკიდებული. Პირველი თუ დაიწყებ თავიდან რაც უნდა გააკეთო, უნდა მიაღწიო რაღაც ლეველს, რომ ბანკმა მოგცეს სესხი. ბანკის სესხის მოცემის შემდეგ ეგრევე ავიყვანე მძღოლები და ანუ გამოძინება შეგილია რა, აქ შეგილია მიხვიდე, გამოიძინო, ანუ ადრე იყო რომ ბევრჯერ აჭერდი და რამდენჯერაც გინდო და გამოიძინებდი რა. მარა ეხლა შეგილია მხოლოდ სამჯერ. სამჯერ გამოვიძინებდი, მანამდე 24 საათი გადიოდა, მძღოლებს მოქონდათ თანხა და სამი გამოძინების შემდეგ მე მივიდიოდი რეისში. რეის დავამთავრდი კიდე სამჯერ გამ. ესე მიყვები ძმაო და საკმაოდ მარტივია აქ ფულის აგროვება. ეხა მოდი უშუალოდ გადავიდეთ უკვე აი ამ Mercedes-ის წუნინგზე რა. სატვირთოს ნაწილები მინდა, მაგრამ მაგ ნაწილებამდე უნდა მივიდე ხო? მე როგორც მახსოვს, კი. წამო drive-ს მიეცი და ძალიან კარგი არის, რომ დაამატეს ონლაინი, ანუ ის tracker-ი და რაღაცები აღარ გჭირდება. პირდაპირ შემოხვალ თამაში, რუმი შექმნილი არის, შევარდები რუმში და სხვებთან ერთად მაგარს იხალისებ რა. ესე იგი, Euro Truck Simulator 2, ეს პირველიც არა მაქვს ნათამაშები, მაგრამ ეს ორი რომ ისწორდება, მაგი ფაქტია. ესე იგი, მე მჭირდება ეხა აი აგერვი არის ბიჭო. ესე იგი, რა მინდა იცი, ეს რუკა მე ძალიან ნერვებს მიშლის, მაგრამ რუკა ჯერ არ მიყენია მანქანაში. ოკეი, წამოვა, ეს გათიშე კაცო რა არის ეს. Ну, авиге Mercedes-ი, იმედია Mercedes-ი აქ მაინც იქნება ნორმალური მანქანა. Mercedes-ში კი ვაპატიეთ რა, ვერ кайფობა მანქანას და რა ვქნა ძმაო. Ну, Volvo-ს აღება მინდოდა, მაგრამ რატომღაც გადავწყვიტე, რომ Mercedes-ი ამეყო. მარჯვენა იმას ჩავირთავ. ძირთადად მარჯვენა სარკეს ვირთავ ხოლმე რა. რომ მარჯვენ დავინახო, ანუ ეს ამ მომენტმა რო არ მომიწიოს რა. ეხა აინთე ბიჭო. ო, კაი ბიჭი. ნელა, ნელა, ვაშკაც, რა აგრესიული ხარე. აუ, აქ მაგარი გადაობა არის ხოლმე, როგორ დადიან სხვა სასტავი რა. ოკეი, ამას походу ის უნდა გავაკეთოთ ჩვენ. ანუ პრიცეპიც კი ამის ვიძე უნდა მოვიყვანოთ რა. ოკეი, წამყვანებო მანქანის წუნინგ შოპში. ამ მოიც ერთ წუთი გასაკეთებელი ხო არა მყავს ნეტავ. კი, $3000. რა იყო, 1-3% იყო მეტი კი არა ბიჭო. ოკეი, ჩვენ გვაქვს კაბინა, ну, კარგი გვიყენია. შემდეგი, უნდა დავიმახსოვრო ბიჭო, 1,950,000. რამდენი დამიხარჯება ამ მანქანის წუნინგში რა? მაინტერესებს ძალიან. შეკვეთა. მოიცა კაცო, რა შეკვეთა ეს იყო სულ? ეგ დააყენა. ოკეი. კაროპკა საკმაოდ კარგი მიყენია, კარგი მიყენია რა, კარგი უყენია. ქვევით კიდე არის, კი ბატონო, ეს მომეცი. შემდეგ სალონში რა ხდება, გეხოწები. ოხ, ნიხუე Mercedes-ი. შენი ერთყავია რა გინაა. ოკეი, იყოს ეს ჯანდაბას. ჩემი რაღა მიდის. ესე იგი, შეფერილობა მე მინდა. ეს ძალიან კარგი არის. რაღაცა მინდა, რომ ჩემ ყველა ტრეილერი გავაკეთო ერთი და იგივე ფერებში რა. ეს არ მინდა, არც ეს.
გავრჩე, მე მგონია რომ არა, აი ეს მჭირდება. აა და ой, რამდენი რაღაცები უყენდება ბიჭო. დააყენე შენი რაღა მიდის. ფული მიდის შენი თუ რა არის 21 ლეველზე ვაყენებ იმ დანარჩენ რაღაცებს. ოკეი, აქ მოდი აი ამებს ჩავამწკრივებ. ესე იგი, შევიძინეთ რა ქვია იმას, რეცეპტა თუ როგორ ქვია მაგას, მისაბმელი და ეხა მივდივარ რომ ავიღო და მე ისე უკავნა დავბრუნდე რომ ისიც წუნინგში ჩავსვა და ერთ ფერში რო იყოს რა. არა, მაგრამ სწორებს ეს თამაში. თან ყველაზე მაგარი რა არის იცი? ისე გიყოლიებს რომ ვერც კი ხვდები ძმაო. ეს საჭით იქნება ძალიან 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 მაგარი. ჩავრთო ეს სუმა ვიწყდება. მიეპასე ხა უკან რა ვიძე მოვიდეს ძმა. სად არის აბა ჩემი ისა? აა გეგერ არის ჩემი კუკლა. აი შუშების ჩაბურვა რატო არ შემილია აქე? ოკეი, მიდი ან დისკებს გავაშავებ ალბათ, თუ მომცემს გაშავების საშუალებას უეჭველი გავაშავებ რა. მიდი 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 მიდი. ოპა ე წავიღოთ ახლა ეს და იმას ავქნათ, რა ქვია, ჩავა ზუნინგოთ რა. არ მაინტერესებს ვინმე მოდის არ მოდის, ფული მაქვს ქვეყნის აქვს და ველოდო. ფუ ჩემი კაი, წადით ბიჭო, წადით, მოხიეთ. უბრალოდ ეს აკრეფა და ისინი რო უჭირს რაღაცა აქ, როგორც ვიცი რაღაცა ელექტრო ისიც არის ხო? აა რა ქვია იმას კაცო, ელექტრო ტრაილერი არის მგონი და ერთი ეგ უნდა მივიდე მაგ ლეველამდე რომ ეგ ელექტრო ტრაილერი დავითრიო რა. ოკეი, მოვედით. რა შეგვიძლია ჩვენ გავუკეთოთ? ო, ჩვენ ამაცი ვარ მიყიდია ბიჭო. დიდა მივაბა ეს. მაიტა არ მინდა მაქსიგზეთი რაიონისტო. ტიკტოკ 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 ტიკტოკ, წადით ბიჭო, იმოძრავეთ. ვაკ სალონში არაფრის გაკეთება არ შემილია კაცო. რაღაცა ზაღლები და ისინი რომ დავკიდო, მინდა რა. ზაღლი, мама ზაღლი რაღაცა, რა ვიცი, ვიჟენიები. ამ ურა დავცხე თორმო, წადი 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 წადი. ოპ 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 ოპ. ანა მიდი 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 გასწორე. კარგი ბიჭი. კარგი ბიჭი. მიდი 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 მიდი. აუ აუ აუ, ეს მაგარი ტვინის მურღვა არის ბიჭო. არა შეიძლება ათვილა დამუღამება კაც. მიდი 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 მიდი. პროსტა აი უკანა მხარეს ვერ აღვიქო, ანუ
ვიცი რომ ჯერ დიდი ადგილი არ დარჩენილი, მაგრამ მაინც გონია რომ იმენა ახლოს ახლა რა. და მაგრავ кайფობ ამის ჩაყენებაზე ხოლმე, ბიჭო, ყველაზე რთულს ვირჩევ ხოლმე რა. და მაგრად მევასება იმენა საჩალი ჩოროვარი. ოკეი, მოვედით. დაარუჩნიკე, ოპა. დავაყენე კანფეტივი თუ არა? დავაყენე ძმაო, ეხა დაველოდები ღამეს და გავაგზელებთ. ესე იგი, ესეც ესე დაღამდა. ჩვენ ტრეილერი შემოვედი და ავიღე ერთ შეკვეთა, რაშიც მიხდი. გეშკერერე, გეშკერე, უეჭველი. გავრჩ 71000 ხდიან აი ამ ტვირთის წაღებაზე რა. რიონი მტკვარი ვარ, კურკლი მაქეთაც მოაქ რიონი? ოკეი, წავედით. აა სპეისი. აუ არა, ძალიან ვიხალისებ ხა. ბიჭო, მარა აი ამ ტრეილერის გაყიდვა მომიწევს, ან რომელიმე ჩემ იმას მივცემ რა. იმიტომ რომ მარჯვენა მხარეს რო რუკა არის ხა, რასაც უყურებ რა. აა მაგაზე მაგრად ვერ ვკაიფებ, აი 50 XP რაო. აა ხო, ხო და ისა რა ქვია. აა ანუ მარჯვენა მხარეს რო რუკა არის რა. აი ხა ეგ რუკა ძალიან არ მევასება სიმართლე რომ გითხრა და უნდა ვიყიდო, მგონი ვოლვოს აქვს. ან მერსედესაც ექნება სავარაუდოდ. ანუ თვითონ ეს ფეჩის რაღაცა კნოპკები რო არის, მანდარი ჩა ისა რა ქვია. ჩაკერებული თუ რავი როგორც ქვია. ანუ GPS იმენა მანქანაში აყენია და იმენა ტრეილერით მოძრაობ რა. ხო და სავარაუდოდ მაგას დავითრევ ყველა პონჩი. ყველა პონჩი. ვაი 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 ვაი. აა ისინი ჯარ ბიჭო, ქართველებს არ არის კაცო ეს იმ თურქებთან ვარ შემოსული და გარტყმაში არა ვარ ას ლაპარაკობენ. ოღონდ კი ეგ არის, ეგა დაარუჩნიკე და დააპარკინგი ძმა. ეხა ჩემ მონებიც ფულს მოიტანენ ცოტა ხანში. აი ესე რა ვერთობით ევრო ტრაკ სიმულატორ 2-ში ძმაო. ეხა გავავლი ამას, კაი 13 საათიანი სავალი მაქვს და რო ავიღებ, შენთვის მოკლე იქნება ეს გზა, იმიტომ რომ ამოჭრილს ნახავ რა. ესე იგი, ამასობაში გათენდა ძმაო და მოვედი ეხა ისტავარი, რომ უნდა ამეღო სამწუხაროდ ისტავარი სხვა მაიღო და მე აქ მივიტან პატარა საქონელს, ეხა ტყუილა ხوار მოვედია რა. ჩემი ულამაზეს ტრეილერი, ბიჭო რა кайროჟა არის. აა სხვათა შორის ეს ტრეილერი ძალიან არ მომწონს, იმიტომ რომ რა თემა იცი, 115-ზე მეტით არ დადის რა. და რა პონჩი არ დადის 115-ზე მეტით, ვერ მივხვდი ხა. დაღმართზეც კი ვერ მიდიოდა, ანუ ლიმიტიც გათიშული მაქვს რა. ხო და რავი, რა პონჩი ვერ დადის მაგდენით, ვერ მივხვდი რა. სავარაუდოდ სუ ბოლო ვერსია რომელიც არის ახლა 20 level-ზე გადავალ და ბოლო ვერსია რომელიც არის იმას დავითრევ რა. ცოტა ბევრად ჯანიანიც არის როგორც ვიცი და ბევრად სიმპატიურად გამოიყურება ის. თან დიდი კაბინა აქვს იმას ძალიან. მიდი შეყარეთ ბიჭო. ჩაყარა, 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 ჩაყარა. ხა უცებ მოუკაზავ და ამას მივაცუნცულებ. და მე ნახოთ რა იქნება რა. 500 კილომეტრი არაფერი არა. ნუ თან XP-ს ავიღებთ და იქნება. XP კაი თემა არის ძმაო level-ების პონჩი. Thank you.
ესეც ესე. მიუხენში ვართ, მოვედი დანიშნულების ადგილას, ბიჭო ძალიან მომწონს რა кайფერებში გამოვიდა, ე. წარწერები ვაფშე. ო, ამა არ მისმის ამათიენა და კარჩე ხო ვერ გავედი ამ სერვერიდან, რომ იმას ავქნა, რა ქვია. სადმე სხვაგან შევიდე რა, ინგლისელებთან, ან ქართველები თუ გაიჩთებიან. შემაღონეს, მე რაღაცებს ლაპარაკობენ გარტყმაში არავა. ხო, ჩემ ტრეილერზე ვლაპარაკობთ, ბიჭო რა კარგი არის, ე. მე ძალიან მომეწონა, ეხა ეს სიმართლე თუ გინდა და. ეგაა კი ძმა, უეჭველი ეგაა. ბიჭო ამბავშმა ხო შეგვაღონა, იმენ არ გაჩუმებულა ძმაო. არ გაჩუმებულა. ეხა წამო ჩავა პარკინგო ჩვენ ეს ბიჭუნა. რაო, კარფურიო? მალადეც. ოკეი, რომელი გვინდა? ყველაზე მეტი რომელს აქვს? აი ესა ხო? მომე. მამეგ. 40 ამაში უნდა გადამიხადო, პროსტა რო წინ წავიდე და უკან ჩავაყენო? მალადეც ძმაო შენ. აღარ ხუმრობ ხო იცი? ო თავიდან რა მაგრამ მიჭირდა ბიჭო ამის ისა ჩაყენება და ისინი. აი კაროჩე რა. თავიდან იყო სასწაული ხოლმე სანამ ამას დავამუღამებდი. არა მაგ გამოცდილება. პრიცების ნუ ტრეილერს ძღოლი არ ყოფილვარ. არა ისე გაასწორებდა ხო იცი? მოივლი მთელ სოფალიოს. წესერ კომპანიაში თუ იმუშავებ რა თქმა უნდა. აძმა მოგიტანე რაღაცა გუდის ყველიო თუ რაღაცა რო გინდოდა. ნახოთ აბა რამდენ XP-ს მოგცემს. აჰა. შესანიშნავი, კი ბატონო. კი ბატონო, კი ბატონო. ესე ჩვენი 19 ლეველი. აი ამ ორ გასვლაში იმენა განაგრძე. აა ესე იგი ხრევადი ტვირთი უფრო ძვირია, ბაზარი არა. ანუ ASN-ი მაქვს აწეული დიდ მანძილზე, ძალიან დიდ ფურს იხდიან, სადღაც 70-80 100000-ს, ძვირფას ტვირთზე ძალიან მაგარ მაყუც იხდიან, ეკო მართვა არ მაინტერესებს, სასწრაფო შეკვეთაც არ მაინტერესებს, ხრევადი იყო, სავარაუდოდ кайფასი ექნება მსხრევად საქონელს რა. გამოდი უკან დაბრუნდი. აი ესეთი ვიდეო გამოგვივიდა დღეს ძმაო რა, აი ესეთი ულამაზესი Mercedes-ის ტრეილერი ავაწყეთ, ფერები ძალიან მომეწონა, მაგრამ აი ამ ტრეილერს შევსვლი ტრეილერი. ტრეილერს შევსვლი რომელიმე ჩემ თანამშრომელს მივცემ, რომელიც ან Renault-ი დადის, ან რაღაცა ეგეთი რა. ესე იგი, თუ გინდა გავაგზავნო ეს კონტენტი, აუცილებლად მისცხე ლაიქს და კომენტარებში უეჭველი გამაგებინე. და თუ შენ თუ ახალი ხარ, მისცხე subscribe-ს. დღეისთვის სულ ეს იყო, მოუხიე.